ერეკლენ ოღაიძელი გვერდება პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე, რომელიც ამჯერად ისაუბრებს ქობულეთში მიმდინარე მშენებლობების შესახებ და იმ შესახებ, თუ რამდენად აღიზიანებთ ან მოსწონთ ქობულეთების მიმდინარე მშენებლობა. ერეკლე მობძანდი. ეხლა საუბრობდით მალხაზისთან ერთად ბათუმში არსებულ პრობლემასთან დაკავშირებით, ასევე ყავდა და პირველ ვიდეოში ბატონი ვახტანგ დავითაია, რომელიც რჩევებს გვაძლევდა და შენ გადაწყვიტე, რომ როგორც უკვე ვთქვით, დავანონსეთ, ქობულეთში მიმდინარე პროცესებზე გაქვს მომზადებული დღეს შენ მთლიანი ბლოკი. საინტერესოა, რატომ გახდა ქობულეთი ესეთი საკვლევი, როდესაც ბათუმში, როგორც ნახეთ, ყველა კუთხეში შეგვიძლია რაღაცა ესეთი პრობლემა. არის ქობულეთში ეს აქტუალური თემა უკვე, მშენებლობის ბუმი კაც არის? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ხოლო ვიტყვი რატომ ქობულეთი, იმიტომ რომ ქობულეთი ყველა მიცის, რომ რაღაცნაირი ისეთი მჭიდრო დასახლება, ძალიან ბევრი სახლი, რაც მას ძალიან ინდივიდუალურს ხდის ალბათ სხვა ქალაქებთან შედარებით, ტურისტულ ქალაქებთან შედარებით, მინდა ვთქვა. და ბათუმიდან გამოარჩევდა აქამდე ის, რომ ბათუმში, ვიცით, ძალიან მაღალსართულიანი კორპუსები, ძალიან ბევრი სასტუმრო და ქობულეთში ეს აქამდე არ ყოფილა, მაგრამ ბოლო წლებში ძალიან იმძლავრა ტენდენცია მიმის, რომ აი მაღალსართულიანი კორპუსები და ყველაზე ისეთი რაც არის, რომ ეს მაღალსართულიანი კორპუსები უშუალოდ სანაპიროს ანუ თქვენთანაც აღარ ჩანს ქობულეთში და ისე როგორც მივხვდი. ხო, ანუ აქამდე თუ შეგეძლო მაგალითად კონკრეტული ლოკაციებიდან დაგენახა, აი თუნდაც მესამე სართულის სიმაღლიდან დაგენახა მზის ჩასვლა საღამოს, ახლა კონკრეტული ადგილებიდან ისევ იმგივე ადგილებიდან ჭირს ამის დანახვა, რაც ჩემთვის აი ვიტყვი, რომ მეც მაგალითად აი ქობულეთელი ვარ და იქ გაზრდილ დაბადებული და შესაბამისად ეხლა ძალიან მომხდა ამ ბოლოს ფაზში და ამის გამო გადავწყვიტე, რომ ამ თემით დავინტერესებულიყო. ერეკლე, რა მიმართულებით გადაწყვიტე სიუჟეტის მომზადება? სამართლებრივი კუთხით, ვთქვათ, უფრო მეტად ჩართა გემოვნების საკითხი, პრობლემა როგორც ასეთი, რომელიც ხელს გიშლის შენ როგორც იქ მაცხოვრებელს და მესა შემდეგ. ორივე შევეცადე, რომ აი ეს ორივე სინთეზი ყოფილიყო, იმიტომ რომ სამართლებრივი მხარეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შენდება შენობებიდან მაღალსართულიანი შენობები და ასევე მოსახლეობის თვალსაზრისითაც მაინტერესებდა, იმიტომ რომ ხშირად ვისმენდი აქამდე, რომ აი მაგალითად წუხნენ იმაზე, რომ აი არა ქობულეთი არ გვინდა დაემსგავსოს ბათუმს, რაღაცა შეიძლება ცოტა უხეშია, მაგრამ ნელ-ნელა მაინც შეიძლება დღეს არიყოს ესეთი მძლავრი, რომ აი ბათუმივით აი ძალიან გასაგებია რა მიმართულებასაც გულისხმობდნენ, ამიტომ საინტერესო განწყობა და მათი პასუხები და მათი მოსაზრებები ამ თემაზე. ხო, განწყობა რა შეეხება, შეიძლება გადანაწილდეს 50-50-ზე, არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ უნდა აშენდეს ძალიან ბევრი, იმიტომ რომ კარგია ქალაქის ადამიანები, ვისაც ვინც აშენებს ამ ყველაფერს, მაგრამ ვინც აშენებს ალბათ იმისთვის. ალბათ თვლია, რომ აი ქალაქისთვის უკეთესია, რომ აი უფრო მეტი ტურისტი და ხშირად აქვთვის, რომ აი ბათუმში თუ შენდება, ჩვენთან რატო არ უნდა აშენდეს ესეთი რაღაცა. მეორე ნაწილია, რომელსაც არ უნდა, რომელსაც მოსწონს ქობულეთი ისეთი როგორიც არის და მე მგონი იმიტომ მოწონთ ყოველ შემთხვევაში ტურისტებს ქობულეთი ისეთი როგორიც არის, რომ დამახასიათებელი აი რაღაცა ოჯახის ტიპის სასტუმროები, ის რა ქვია, სასტუმროები, საოჯახო სასტუმროები და რაღაც ესეთი. აი ერეკლე, შენ მოისმინე ალბათ ორივე მხარის პოზიცია, როგორც უკვე თქვით, რომ არის მოწინააღმდეგეები, არის მომხრეები. საინტერესოა, აი მოწინააღმდეგეებს მიხვდით ის, რომ მათ არ უნდათ მაღალსართულიანი შენობები, იმიტომ რომ რაღაც ხედი დაიკარგება და ასე შემდეგ, ქალაქის განიავება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ აი საინტერესოა იმათი არგუმენტები, ვინც ამ ყველაფერს აშენებს, გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ადამიანები საქმდებიან და შენობები შენდება, სხვა რა არგუმენტები აქვთ, რატომ მაღალსართულიანი და რატომ არა მაგალითად პატარა ბელეტაჟის სტილის სასტუმროები, რომელიც ძალიან უხდება ნებისმიერ ქალაქს მათ შორის. იმიტომ რომ ალბათ როდესაც ნოვატორი ხარ ქალაქში და როცა აკეთებ და ანუ შეიძლება ანუ მე რამდენი ანუ პირველ ათეულში ხარ ალბათ, ვინც აშენებს ამ მაღალსართულიანს უფრო მოგების თვალსაზრისით, ალბათ ბიზნესისთვის, იმიტომ რომ ძირითადად შენდება სასტუმროები ესეთი ტიპის. საქართველოში არის მიმბაძველობის ძალიან დიდი კულტურა, ყოველთვის რომ ერთი თუ აშენებს ამ სასტუმროს, მეორე მოცხრობს და აშენოს მინიმუმ. და ანუ ესეთი შეჯიბრებითობის პრინციპი არის აქაც და შესაბამისად სასტუმროებისთვის გათვლა არის ძირითადად ის, რომ აი ფინანსურად უფრო მომგებიანია, როდესაც სადახლო როცა 20 ნომერი გაქვს პატარა სასტუმრო, მაგრამ სადახლო სადაც 100-200 თან ანუ ამ ბოლოს აი კიდე ესეთი შემთხვევა ქობულეთში შარშან დაიწყო ერთ-ერთი სასტუმროზე მოლაპარაკება, რომელიც შენდება ქობულეთში, ერთ-ერთი ყველაზე უმსხვილესია და იქ არის ეს რამდენიმე მილიონიანი
სასტუმრო, რომელიც არის 300 ნომრიანი და ანუ ესეთი სასტუმროები ძირითადად მოდის იმაზე, რომ არა, იმიტომ რომ მოდით ქალაქს მოუხდეს და რაღაცა. მოდი კიდე ერთხელ დავაფიქსირო და მაყურებელს ვითხრა, რომ ჩვენ არ ვართ არანაირი ინვესტიციების და არანაირი შეხედულების. ხო, წინააღმდეგი არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს ყველაფერი უნდა მოდიოდეს ყველაფერში თანხმედაში. ეს ოფიციალური პასუხი თუ გვაქვს ამ თემასთან დაკავშირებით, ქობლეთის მერი არას ამბობს, საინტერესოა. ოფიციალური პასუხი კი მიმართეთ ქობლეთის მუნიციპალიტეტის მერიას, რომელიც გვეუბნება იმას, რომ არანაირად კანონის დარღვევა არ ხდება იმით, რომ შეიძლება ზღვაზე, ზღვის პირიდან 20 მეტრში ააშენოს სიტყვაზე 13, 14-დან 15 სართულიანი სასტუმრო მინიმუმ, ანუ რასაც ახლა ვხედავთ. ანუ თვლიან, რომ აქ რაიმე კანონ დარღვევას არ აქვს ადგილი, არამედ პირიქით კარგია ქალაქისთვის, ჩვენ ზრუნავთ იმისთვის, რომ ანუ ამბობენ, რომ ჩვენ ზრუნავთ იმისთვის, ის განწყობა, რომ ქალაქში ინვესტიციები უნდა შემოდეს. რა თქმა უნდა, მეტი თანხა ალბათ. კი ბატონო. ერეკლე ნოღაიძელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, პროექტი „სიტყვის თავისუფლების ხარდაჭერის მონაწილე“, მის მიერ მომზადებულ სიუჟეტს ჩვენ ახლა ვიხილავთ. ნახოთ რა ხდება ქობულეთში ამ კუთხით. ნახოთ. იმასთან ერთად, რომ გავარკვიოთ რამდენად კანონიერად იზრდება ქობულეთი, ასევე საინტერესოა, რას ფიქრობს მოქალაქეები ქალაქის ამ ტიპით განვითარებაზე. ზოგადად მაღალსართულიანი თუ მოუხდება ქალაქს კი, მაგრამ აქ ვერ ხედა მაღალსართულიანს ვერსად. რას გეტყვით, იცი? ფერი მომწონს ბიზია, ლამაზდება, ლამაზი იქნება ქობულეთი. არა. მეორე დამსვენებელი ჩამოვა და მოგება და შეება და ხალხი ცხოვრობს იმით ნორმალურად. ქალაქს ამახინჯებს და ამას ქალაქს ამახინჯებს. სადაა სვეტაფორი ქობულეთში? ქობულეთი არის პატარა და ძალიან ცუდი არის მაღალსართულიანი იმის ვეღარა, ქვია შენობების აშენება. იმიტომ ოდნავ მიწისძვრაზე ძირი არა არ გადაგეშელება და ისე. ქობულეთი არის ბალოტი. და იმ სახლი გეკანება. შემეში დამანდე მაგის არ ვიცი აფერი, მაგრამ არ გემეგება. კანიშნე მოსაწონია ბარა ზღვაზე ახლა არაა დიდი იგი მიზანსიწოლილი, მაგრამ 9 სართულიანი გაა, ახლა ასხამენ 11 სართულიანს. ერთი სათქუში ერთი აგი ბაზართ არ დაჭვარედიზე, სადა? არ სატარა. ეს ჯობია 2 სართულიანები და ინგრევა? რა რატო? რატო და ლასვეგასი ვიტკეთება ქალაქი და მიდო. აი. ამირა გააგზელე და ბარა. კიდე ვიქეთე გააშენო, უკეთესია კიდე მიიღება კიდე. ბობოყვაჩი წე იმხელა ტერიტორია წარიელი. და ტრამვაი დანიშნულა და ერთი იქნება ქალაქი. აბა ხოლში ათ სოფელში 3-4 შეთაპოლი და ქობულეთში არ უნდა იყოს ამდენი დამსვენებელია. მე ასე ვფიქრობ, რომ სადაც საჭირო არ არის და პირველ ნაწილში, ზღვის პირველ ნაწილში სადაც არის, იქ არ უნდა აშენდეს. იმიტომ რომ არ ღვებს იერსახეს და არ არის ლამაზი. კაზინოები მოსწევით საერთოდ. და მიგი ამას ეს დააფიქსირეთ. ცხოვრება ვითარდება, დიდის წილ და ის ძველებური, რა ქვია, პატარა სახლები და საკუთარი სახლები, ეს რაც არ უნდა, ვინც წინამდები არ უნდა წევიდეს, ბოლო-ბოლო მოვადრო გადაგვარდება. სამხედრო პირი ვარ და ვერ იმდები რა ჟანს. აი, არა. გაშენდეს, მაგრამ ქალაქი განვითარდეს, აბა. აბა არ უნდა შენდეს? აბა ბათუმში დაშენდეს, მართლა და ბათუმი არის ერთი და ქობულეთი არაფერი არა? ამ არ უნდა შენდეს, აშენდეს უნდა. მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობის შესახებ მოქალაქეთა ნაწილის დამოკიდებულება გავარკვიეთ. ახლა ჯერი მშენებლობის სამართლებრივი მხარეზეა. ამისათვის ბუნებრივია, რომ ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერიას მივაკითხეთ. როგორც ჩანს, აქ არსებული კორპუსების რაოდენობა ეცოტავებათ. სხვათაშორის ქობულეთში ძალიან მაღალი კორპუსების მშენებლობა ძალიან ცოტა, თითქოს ჩამოითვლება. ვეცადეთ იმის გარკვევასაც, თუ რა ხელშემწყობიან ხელშემშლელი პირობები არსებობს სხვადასხვა ტიპის მშენებლობის დასაგეგმად. შენობა ნაგებობის განთავსება დამოკიდებულია მიწის რაოდენობაზე და შესაბამისად უფლებრივ ზონირებაზე, რომელ ზონაში სად რისი აშენება არის დასაშვები ქობულეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. საზოგადოების სივრცე, როგორც ტროტუარი, ქუჩა, ასე შემდეგ გადასასვლელები, ეს ყველაფერი განსაზღვრავს შენობის სიმაღლეებს და მის განთავსებას ტერიტორიაზე. თუ ამ ტემპით გაგრძელდება ქალაქში მშენებლობის პროცესი, მალე ქალაქის ბევრ ნაწილში მივიღებთ მსგავს სურათს.